Organizasyon xelibimizi dobiz tuys, oryatat çıkmamızız, otma devnilma mizan mekalma, çama vakali bed. Sana organizasyon çama vakali bedit, ot xibe tamput ne beli vikavit, individual mizar mebi. Kada ot xibe troşeg bed, lota uxmara bedit, xada xoy motxodi çukup mizar umad gedel kalibs, mati sosyal organizasyon bedit, tuhasaz risit. Projekte xalsak be sosyal organizasyon bedit tuys, pirveli damog ide beli projekte yaris çoğuni organizasyon tuys. Romil ismi xardam çari kaxlav, Euro Kavşiri da Garyoz Ganitaribis programa U4 Dialog projektis parklebşi. Projekti moitsavs 42 benefitsiars da 4 xelsakmis teknikas. Es aris tatsatsmis dizayni, ksovis teknika, kargvis teknika da trikotaji. Organizatsiis sakhelits aris simboluri, xelebi mshvidobistvis, rats nishnavs rom chveni sakutari xelebit vemsakhurabit mshvidobas. Xelsakme istsavlo ertia, magram unda itsode realizatsia rogor gauketas. Utad es iqo chveni metsarmeebis problema rom sust adglas მიგვეტანა ჩვენი ნიუტები და გაყიდვადი ყოფილიყო. ჩვენ წლებმა გვასწავლა როგორ დასაერთ, ამიტომ გვინდოდა რომ ჩვენს ბენეფიციარებს თავიდან მეცოდნოდათ. ამიტომ სოციალური მედია მარკეტინგის მიმართულებით ჩაუტარდათ მათ ტრენინგები, ასევე ჩაუტარდათ გრანტების წერის მიმართულებით ტრენინგები, რაც საკმაოდ ნაყოფიერი აღმოჩნდა და უკვე თვითონაც ქმნიან თავიანთ Facebook page-ებს, რომელსაც ნიუტების გასაყიდად იყენებენ. საერთოდ ჯამში დასაქმდა 6 ბენეფიციარი, 2 სოვის მიმართულებით და 4 ბენეფიციარი ჩვენ სოციალურ საწარმოში დარჩა. ჩავეწერე კარგვის კურსში, გავდიოდი ტრენინგებს, 2 გრანტიც ავიღე. ამ პროექტში მოხვედრის შემდეგ დაფინანსება მივიღე, ტექნიკები შემიძინეს თვითონ და უფრო და უფრო გავფართოვდი. ქსოვა ჩემთვის იყო ერთგვარი ჰობი, მაგრამ ამ პროექტმა დამაფიქრა, რომ ჩემი საქმიანობა შეიძლება მექცია შემოსავლის წყაროდ, რაც ჩემთვის ძალიან დიდი შესაძლებლობა იყო, რომ გავხდარიყავი დამოუკიდებელი და ძლიერი ქალი. როცა პირველი თავშალი მოგვსოვე, ვიყავი უბედნიერესი ადამიანი, რადგანაც ვთქვი, რომ თურმე მე ეს შემძლებია.